დავბრუნდი ჩვენ სტუდიაში და როგორც თიკამ დაანასა, უნდა ვილაპარაკოთ ფილმებზე, კინოზე და კინოზე, რომელსაც აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი და დანიშნულება. ეს გახლავთ ევროკავშირი და პროექტი, რომელიც გულისხმობდა სამწუთიან ფილმებს, ფილმების კონკურს თანასწორობაზე და ქალთა მიმართ ძალადობაზე. დღეს ჩვენ სტუდიაში ყოფს ორგანიზატორიც, ჟიურის წევრიც და გამარჯვებულიც და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს. პატრისია როსა გარსია, რომელიც გახლავთ ევროკავშირი გენდერული თანასწორობის უწყებათაშორისი კომისიის მხარდასაჭერად, აი ამ პროექტის ხელმძღვანელი, ბექა ბერულავა თარგმანში დაგვეხმარება, ქეთი მაჭავარიანი კინორეჟისორი და ჟიურის წევრი ამ კონკურსის და გამარჯვებული პირველი ადგილის პრიზიორი პეტრე თომაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმრები და ალბათ პირველი კითხვა სწორედ არის პატრისიასთან, რომ ჩვენს მაყურებელს მოუყვეს, რას გულისხმობს ეს პროექტი, რამდენად მასშტაბური იყო, რამდენი ფილმი მონაწილეობდა და რა იყო მისი მიზანი. Good morning, everyone, and thank you for inviting us to this talk show. We're very happy to share with you our time here. Well, the European Union is supporting the government of Georgia to implement this project, which is trying to implement main policies and programs on gender equality and violence against women in Georgia. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ევროკავშირი მხარს უჭერს საქართველოს მთავრობას იმისათვის, რომ განახორციელოს საქართველოს მთავრობამ საკუთარი პოლიტიკა გენდერული თანასწორობის მიმართულებით. So one of the main components of our project is to increase the awareness among the population on gender equality, on prevention, and on prevention of violence against women. So this festival is part of this activity, this component. Პროექტის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის ცნობიერების ამაღლება მოსახლეობაში გენდერული საკითხების მიმართ და ამ კონკურსის მთავარი მიზანიც იყო სწორედ ეს. So this is the first time that in Georgia a similar festival is organized and it generated a lot of interest from the population. We have received 77 movies all related to gender equality, violence against women, domestic violence and from the organizers we are really happy. I have to say that this festival is organized in a cooperation between the project and Radio Liberty and as I said the interest and the success I think is quite clear. საქართველოში პირველად ტარდება ასეთი კონკურსი და საკმაოდ დიდი ინტერესი დაიმსახურა მან. 77 ფილმი მივიღეს კონკურსის ფარგლებში და ასევე მინდა აღნიშნო, რომ პროექტი ტარდება რადიო თავისუფლებასთან თანამშრომლობით და საკმაოდ წარმატებული გამოდგა მთელი კონკურსი. ამ კონკურსის შესახებ მე გავიგე ჩვენი მეგობრისგან, მეგობრისგან გეტყვით და ესე ვთქვათ პროცესის მონაწილე ვიყავი, ასე ვთქვათ სმენით მხოლოდ, როდესაც იზიღებდა და ძალიან დიდი мотиваციით ჩაერთვა ამ კონკურსში და შედეგიც ვიხილე, მე ამ ფილმის გავიდა პროფილში და არის თამბეშტავი, ნამდვილად ფილმი არის ის იარაღი, რომლითაც ყველაზე თვალსაჩინო ჩანს, ასე ვთქვათ, ყველა მხარე მით უმეტეს ასეთი პრობლემისა, როგორც არის გენდერული უთანასწორობა, ასე ვთქვათ. ქეთი, ჩვენ ჟიურის წევრი ძანდები და მაინტერესებს, რა შთაბეჭდილება დატოვა, როგორ აღიქვეს, ასე ვთქვათ, დამწყებმა თუ უკვე არსებულმა რეჟისორებმა ეს დავალება, ასე ვთქვათ, და შემდეგ რამდენად გართულდა გამარჯვებულის გამოვლენა. ძალიან კარგი იყო ამ ფესტივალის იდეა და იმედია ევროკავშირი და რადიო თავისუფლება ამას გააგრძელებენ, ამ ძალიან კარგი ინიციატივას. მე ვიყავი ჟიურის ერთ-ერთი წევრი, ჟიურის სხვა წევრები იყვნენ ნინო ორჯონიკიძე, სალომე ჯაში, რატიონელი და ჩვენი ესპანელი კოლეგა სოლედად სესანია, რომელიც და მასთან ონლაინ ვიმუშავეთ და ძალიან სასიამოვნო გაოცებულები ვიყავით, იმიტომ რომ იმდენად საინტერესო ფილმები იყო. არა მარტო ხო შეიძლება რომ ეს ფილმები ყოფილიყო მიმართული და მხოლოდ ესეთი სწორხაზოვანი იდეასთან მიმართებაში, არტისტული მხარე ამ ფილმების იყო ძალიან საინტერესო და ძალიან განსხვავებული იყო. ძალიან გაგვიჭირდა არჩევა თენი აპლიკანტისგან. მე პირველი ტური, ესე ესე რომ 17 ფილმი ავარჩიეთ, რომელიც რადიო თავისუფლებამ თავის გვერდზე გამოაქვეყნა და საბოლოოდ გამოვლინდა 4 გამარჯვებული. ერთ-ერთი პირველი პრიზის ფლობელი ჩვენთან ერთად იმყოფება პეტრე და მთავარი კრიტერიუმი, რითაც ჩვენ ავარჩიეთ ეს ფილმები, გამარჯვებული ფილმები, სწორედ ეს იყო, რომ რელევანტური ყოფილიყო იდეასთან, იმ კონკურსის ფესტივალის იდეასთან, ეს იყო გენდერული თანასწორობა ქალთა მიმართ და ოჯახური ძალადობა და არტისტული მხარეც, რომ ყოფილიყო, ანუ შემოქმედებითი მხარე ფილმის ყოფილიყო მაღალი.
ხარისხის ასე რომ ვთქვა და საინტერესო. Რასაც ყველა ეს მაინც კონკრეტული ამ ჟიურის გადაწყვეტილება იყო შეიძლება სხვა ჟიურის სხვა გვარი ხედვა ქონოდა ამ ფილმებთან მიმართებაში, მაგრამ ფიქრობ რომ კარგი ფილმები გამოვავლინეთ. Კეთესთან მოგს ეს შეკითხვა Через ერთი მინდა გაგიცნოთ და ცოტა მოგვიყვეთ საკუთარ თავზე და აქვე მეორე კითხვა იქნება ესეთი რომ დაემთხვა დროში თქვენი ასე ვთქვათ ეს დაკვეთა და თქვენი სურვილი თუ ამ პროექტს მიესა და თქვენი ახლა უკვე გამარჯვებული ფილმის ამწუთია ორი სიტყვით ვუტყვით შემთხვევაზე რომ ანიმაციურ ფილმს ვაკეთებ უკვე რამოდენიმე წელია და ძალიან მომწონს მულტფილმების კეთება, დიდი ხანია ვაკეთებ და ვაპირებ რომ გავაგრძელო გაკეთება. რაც შეეხება ამ ფილმს და ამ კონკურსს სოციალურ თემებზე ფილმი არასდროს არ გამიკეთებია, სულ ჩემი და წელი ისტორიებით ვიხელდი ფილმებს და ეს ფილმი ძალიან მომწონს მე ეს ჩემ ახალი ფილმით. კარგია ეს. იმიტომ რომ არის ზუსტად სოციალურ თემას ეხება და ძალიან დიდი მადლობა მინდა ამ კონკურსს გადაუხადოთ. გინდოდათ აი რაღაც. არასდროს ვფიქრობდი სოციალურ თემაზე გადაღებას და უცებ ესეთი მეთქი სიამოვნებით და კი და მოგვიყვები რა, იმიტომ რომ სამი წუთი არ არის იმხელა დრო ვერ მოყვა ფილმი რა ხდება შენს ანიმაციურ ფილმში ხო რა როგორ დაინახე? ჩემს ფილმში ხო ერთი რაც მინდოდა შევეჭები თქვა რომ იქ რომ მივიღეთ ფილმი ანიმაცია და იქ ეწერა რომ ეს იყო რეალურ ისტორიაზე დაფუძნებული რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ჟიურის წევრებისთვის. მაშინ ჩვენც მოგვიყვები ეს რეალური ისტორია. მინდა ნახო მაგრამ სანახავდი ხო ეს რეალური ისტორია აქ საქმე იმაშია რომ ეს არ არის მთლიანად თავიდან ბოლომდე ერთი რეალური ისტორია რომელიც მოხდა მაგრამ აქ არის ფაქტები რომელიც ყოველთვის ხდება ჩვენ ცხოვრებაში და ეს ფაქტები შევეცადე დამელაგებინა ისე ამ ისტორიაში რომ გამომეშოქებინა სამი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა რაც იყო ამ კონკურსში მოთხოვნილი ეს არის გენდერული თანასწორობის თემა ოჯახში ძალადობის თემა და რაც ყველაზე მთავარი არის მეზობლების ნიჰილისტური დამოკიდებულება აი ამ ყველაფრის მიმართ და ხო ეხლა კადრებს ხედავ სწორედ შენი ფილმიდან. დიახ, ახლა. და როგორ გადმოეცი? ამბავი გვაინტერესებს, იმიტომ რომ ალბათ ყველა ადამიანს თავისი ხედვა ექნება ამ ფილმის მიმართ, ახლა როგორც ქეთი მაგნის შეიძლება სხვა ადამიანს თუ სხვანაირად დაენახა, მაგრამ სწორხაზოვნად არ ყოფილიყო გადმოცემულიო ქეთი მაგნიშნებმა, ის შენს ფორმებზეც მოგვიყევი გადმოცემის ცოტა. ჩემ ფორმებზე ფაქტურად ხედავთ ფორმებს. ხო, პრინციპში ჩანს ფორმები, ფორმებზე ყურებო რომ მარტივია ეს საუბარი, მაგრამ ნუ, აი, ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩემ ფილმი მოჭრილია, ხო, რაღაცა გამოსახულებას. ესე ჩანს ამ აი დიდ ეკრანზე და ხეს როგორ განიცდის. თავის თავად. თავის კუნილებაზე. და ეს ხო ან ყოველთვის ვცდილობ ჩემ ფილმებში რომ ის მოქმედებები და ის სიტუაციები რაც არის მაქსიმალურად მკვეთრად ვაჩვენო რომ ადამიანმა იგრძნოს და ადამიანამდე დავიდეს გულამდე მივიდეს ეს ყველაფერი რომ შეიგრძნოს ადამიანმა რეალურად რა ხდება. და ხო და არ ვიცი ხო არ ვიცი ფორმები კაცი რამდენად გავდა ერთმანეთს ამ ფილმებში მოყვანილი მაგალითები და რამდენად მაინც საერთო იყო პრინციპში ეს პრობლემატიკა რასაც ჩვენ ვაპარაკობთ აიცი ყველაზე მთავარი რაც არის პეტრე მაგნიშნა ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის რაც იყო ამ ფილმში კონკრეტულად მაგალითად ზუსტად ეს იყო საზოგადოების გულგრილობა რაც თქვა მეზობლების ნიჰილიზმი და ძალიან ხშირად ჩვენი ამ ფილმების გმირები ხას უსვამდნენ იმას რომ საზოგადოება ძალიან გულგრილი არის იმის ამის საკითხების მიმართ რაც ხდება ანუ ეს არის თითქოს იმ კონკრეტული ოჯახის ან იმ კონკრეტული ადამიანის პრობლემა და ეს არ არის საზოგადოების პრობლემა. ფილმები მართლა განსხვავებული იყო სხვადასხვა სოციალურ წრეს ხშირად არის ხოლმე რომ თითქოს ეს ჩვენს გვერდით კი არ ხდება ეს ძალადობა. თითქოს ეს სადღაც ღრმა სოფელში ან თაში ან რაღაც სხვა ქალაქში ხდება. ჩვენგან შორს ამ ფილმების მეშვეობით ჩვენ დავინახეთ რომ ეს ამბები ხდება ყველგან ჩვენს გვერდით ჩვენს გავს ოჯახში და ეს ადამიანები როგორ აღწევენ მერე თავს. ამიტომ თვითონ იდეაც ფესტივალის და ასეთი მრავალფეროვანი გაშუქებაც თვითონ ფილმებში გადმოცემა ძალიან საინტერესო იყო, ხვდები რომ საზოგადოებაში ეს პრობლემა რეალურად არის და ფილმებშიც აისახა. პატრიციასთან მოგ მექნება შეკითხვა. თქვენ აღნიშნეთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ცნობიერების დამაღლება და რა უნდა მოხდეს ამ პროექტის შემდეგ, რომ თქვა ეს ფილმები და ეს ისტორიები არ დარჩეს
ეს მხოლოდ აი ფესტივალის ფარგლებში და მართლა მივიდეს ადამიანებამ და ვინც თუნდაც მსხვერპლია, ვინც შემსწრეა, ვინც არის მეზობელი და ვინც არის იმ საზოგადოების წევრი, სადაც ეს ამბები ხდება. Well, the shortlisted movies now remain on the Radio Liberty website, so everyone have access to mm-hmm. see it, and also through the social channels like YouTube, Facebook, they are there. მოკლესიაში შესული ფილმების ნახვა ყველა შეუძლია რადიო თავისუფლების ოფიციალურ ვებ გვერდზე და ასევე სოციალური ქსელის დახმარებით YouTube-ზე, Facebook-ზე, ხელმისაწვდომია ეს პროდუქტები. So they have already spread the message among the population through these channels, as I mentioned. And of course, this is not a unique activity to raise awareness. Through the project and along other many other organizations that they are also implementing projects on violence against women and gender equality, we are reaching students, we are reaching the universities, we are reaching journalists. So we are trying to target different groups to spread the message because everyone has a role to combat domestic violence. As Katie mentioned, this is not a private issue, this is not a family issue, this is a society issue. Mm-hmm. And this is the main message I want to give in this program, that all of us, we should be involved in the solution. Და სწორედ ამ არქივის დახმარებით ჩვენ გავავრცელეთ ეს შეტყობინება მთელ საზოგადოებაში და სწორედ ეს არის მთავარი სათქმელი კონკურსისა, რომ ეს არ არის უბრალოდ ერთი ოჯახის პრობლემა, ეს არის საზოგადოებრივი პრობლემა, რომელშიც ყველა ფენა უნდა იყოს ჩართული, იქნებიან ისინი ჟურნალისტები თუ საზოგადოების სხვა წევრები და სწორედ ამას ემსახურება პროექტი და პროექტის სხვა ნაწილებიც ასევე, რომელიც განხორციელდება მომავალში. როგორია გამოცდილება, მე პატრიციასთან მაქვს შეკითხვა, როგორია გამოცდილება სხვა ქვეყნების, ვინაიდან ის ამ პრობლემაზე მუშაობს, რა როგორი აქტიობაა საჭირო და რა ხანია საჭირო იმისათვის, რომ პრინციპში ძალიან დაბალი საფეხურიდან მოხდეს ამაღლება ცნობიერების ამ კუთხით საზოგადოების? Well, unfortunately, the problem is really similar in all countries. Mm-hmm. We all live in a patriarchal system where the values of the men remain among the values of the women. So we have unequal societies, and it is not just the case of Georgia. Of course, data are different. For instance, in Georgia, last research on violence against women say that 1 out of 7 women suffer from domestic violence in this country. It means in this group, maybe one of us are a victim of domestic violence. Who knows? Exactly. And what is common across all countries is like the profile of victims is not a profile. All of us, we can be victims. Mm-hmm. It doesn't mean you have to be a poor woman. It doesn't mean you have to be a woman without education, without economic resources. All of us, the violence against women has no profile. So every woman can be a victim. So okay. This is one of the main messages that we try to enhance and promote through this festival. Სამწუხაროდ ეს პრობლემა აქტუალურია ბევრ სხვა ქვეყანაშიც, თუმცა საქართველოში არსებობს კონკრეტული სტატისტიკა, რომ ერთი ქალი 7-დან, ყოველი 7 ქალიდან ერთი ქალბატონი არის ზალადობის მსხვერპლი და კონკურსის მთავარი სათქმელი და პროექტის მთავარი სათქმელი იყო ის, რომ ნებისმიერი ქალი შეიძლება იქცეს ზალადობის მსხვერპლად, არა აქვს მნიშვნელობა ეკონომიკურ მდგომარეობას, განათლებას და ასე შემდეგ. მან აღნიშნა, რომ შეიძლება აი ქვინც ხედვართა, მათ შორისაც იყოს ვინმე მსხვერპლიო და მართლაც არავინ არ იცის, იმიტომ რომ ეს ისევ რაღაც მიუხედავთ იმისა, რომ მეტად გაიხსნენ ქალები, მეტად ამბობენ მიმართავეს ამართალდამცავს, ჩვენ ვიცით, რომ ამ კუთხით მეტნაკლებად გაიზარდა მიმართველობა, მაინც ტაბუდადებული თემა, მაინც საზოგადოება ახდენს წნეხს, რომ ეს მოგვარდეს ოჯახის შიგნით, რომ ეს მხოლოდ ოჯახის პრობლემაა და რა მოხდა თუ ერთხელ ქმარმა ან ყოფილმა ქმარმა ფიზიკური შეურაცხყოფა მოგაყენა და მნიშვნელოვანია, რომ ყველა ჟანრში, ეს იქნება სამართალდამცველები, ეს იქნება ხელოვნება თუ კინო, მოხდეს ამ თემებზე ხშირი საუბარი. ქეთის მინდა ვკითხო, როგორც გამოცდილ რეჟისორს, რამდენად აქვს რეალურად ძალა ხელოვნებას, რომ ესეთი ტიპის სოციალურ პრობლემებზე თუნდაც აალაპარაკოს ადამიანები, თუნდაც დააფიქროს რაღაცნაირად ქალები ან კაცები? მე მგონია, რომ ძალიან დიდი ძალა აქვს, იმიტომ რომ
ხელოვნებას რა დანიშნულებაც აქვს, იმიტომ რომ ზოგჯერ შეიძლება ფიქრობ, რომ ეს არა, ანუ ვერ ამჩნევ რაღაც პრობლემას და მე როცა შეხედავ სხვა კუთხიდან, ანუ არა სუბიექტური, არა ობიექტური კუთხიდან, მე ხვდები, რომ ეს რეალურად ეს პრობლემა არსებობს. მე თვითონაც შემხვედრია რაღაც სცენარი მაქვს დაახლოებით გავს თემაზე მუშავდი და ერთ-ერთი ჯიურიში სადაც განხილავდა ერთმა ჟიურის წევრმა მითხრა, რომ ეს არის თითიდან გამოწვეული პრობლემა ვიღაცეებისთვის, ეს დღემდე რჩება თითიდან გამოწვეულ პრობლემად. ამიტომ რაც უფრო მეტი შეიქმნება, უფრო მეც ვილაპარაკებთ, მეტი თითქმის არის შეიძლება ესე რომ ვთქვათ, საგაზეთო სტატის ან სატელევიზიო გადაცემის ფარგლებში ამას შეხედო, რომ ეს რაღაცა მოგონილი ან რაღაც გაზვიადებული, ან ეს ქალი არ არის კონკრეტული ქალი, ან ეს კონკრეტული ქალის პრობლემა. მაგრამ როცა ხელოვნებაში, აი როგორც ამ ანიმაციაში მოხდება განზოგადება, როცა შეიძლება კონკრეტულ ქეთის ან გვანცას პრობლემაზე კი არ იქნება ლაპარაკი, უფრო ზოგადად იქნება, ადამიანი უფრო მეტად დაფიქრდება, რომ მას აქვს თქვათ უფლება თავისთავის დაცვის, აქვს უარი თქვას იმ ადამიანთან იცხოვროს, ვინც მუდმივ ძალადობას ეწევა ფსიქოლოგიურს თუ ფიზიკურს და იგივე მეზობელს დაეხმაროს, როცა მსგავსი ძალადობის ხვეპლია. ძალიან მნიშვნელოვანია ქალმა, არა მხოლოდ ქალმა, ყველა მის ძალადობის ხვეპლია იგზნოს, რომ საზოგადოება მას მხარს დაუჭერს და აი ზუსტად აქ არის ხოლმე აი ეს გადამწყვეტი ნაბიჯი, რამდენად არის ის გაბედული ასეთ შემთხვევაში. მე ისე პროექტს მინდა დაუბრუნდე პეტრე გავისანით. მე მინდა რომ თქვენ თქვით რომ 4 პრიზორი გამოვლინდა, ხო, 4 გამარჯვებული, მათ შესახებაც გითხრათ რა ჟანრის ფილმები იყო, ეს იყო ანიმაცია და არჩენები. განარჩენი ფილმები ეს იყო, ესე რომ ვთქვათ, აქ არის ყო კონკრეტული დოკუმენტური, ესე იყო კონკურსის განაცხადი, რომ ეს უნდა ყოფილიყო დოკუმენტური და ჰიბრიდულ დოკუმენტური, ჰიბრიდული ფილმებსაც იყო ნარევი, ასე რომ ვთქვათ, ნაზავი. 4 საინტერესო ფილმი გამოვიდა, ერთი იყო ქეთი კაპანაძის ლალა მექანიკოსი, ერთი იყო გიორგი ხარაძის ფილმი წრეზე და მეოთხე ფილმი იყო ანასტასია სლოვინსკას დრაკონი. განსხვავებული ფილმები იყო ეს ფილმები და ის 17 ფილმი, ანუ მე ვამბობ, რომ ყველა ფილმი საინტერესო იყო, ზოგი მოკლესიაში და არა მარტო მოკლესიაში, ყველა ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ მათი გმირები ყველანი თავიანთ უნიკალურ ისტორიას მოგვითხრობდნენ. აი ამ 4-ეულში ერთი ყובה საკუთარ ისტორიას, ერთი გმირი, ერთი ორი გმირი საკუთარ ისტორიას, ანუ სამი გმირი თავის ისტორიას ყვებიან. ერთი არის, თქვა მუდმივად ძალადობის ხვეპლი, ერთი ბავშვი, ორი ბავშვობას იგონებს, რა გავლენა იქონია ოჯახური ძალადობა, ოჯახურმა ძალადობან მათზე და გადმოცემის ფორმები კიდევ ერთხელ ამბობიყო ძალიან საინტერესო და განსხვავებული. პეტრესთან მაქვს მე შეკითხვა, რადგან წარმატება მოგიტანა, ასე თქვა, აი ამ ხაზმა, რომელსაც ქვია, ხო, რაღაცა სოციალური პასუხისგებლობა, ხომ არ შეცვალე ხედვა შენი მომავალი ფილმების, ასე თქვა, და ალბათ რადგან ანიმაცია ბავშვების ცნობიერების სამაღლებათაც კარგი იარაღი შეიძლება აღმოჩნდეს შენი ხერხი, ასე თქვა, ფილმების შექმნის. თქონდა. სიმართლე რომ გითხრათ, ბავშვებისთვის მაქვს ერთი პატარა ანიმაციური ფილმი გაკეთებული, რომელიც არის სიყვარულზე. ზოგადად რამდენიმე წლის წინ და იმის მერე ბავშვებისთვის გაკეთებას, მულტფილმების გაკეთებას მოვაშვიდე ცოტა სხვა და ბოლოს მივედი იქამდე, რომ აი სოციალური თემა და ხო, რა თქმა უნდა, ფიქრობ, რომ სოციალურ თემებს ძალიან დამაინტერესა, მაგრამ საინტერესო არის უფრო ისეთ თემებზე საუბრები საზოგადოებას, რომელიც მაგისტვის მნიშვნელოვანი არის, ხო? მე იცი რა მინდა კითხო, ახსენე რომ ბევრი წელი აკეთებ ანიმაციას. აი სად არის თქვენი აი ამ სფეროში მოღვაწე ადამიანების აი პლატფორმა? ვინ არის თქვენი მაყურებელი თუ ზოგადად გამზიარებელი ამ თქვენი შექმნილი პროდუქტის, რასაც ქვია ანიმაცია, ხო? აი მართლა მიჩნდება ხოლმე სურვილი, რომ ვნახო. დეფიციტი მაქვს ანიმაციის, შვილები მყავს და რაღაცნაირად ვიცი რომ ადამიანები სადღაც ხედან, ძალიან ბევრს შრომობენ, მუშაობენ და სად არის ეს ყველაფერი? თქვენ თუ ძალიან გაინტერესებთ ჩვენი ანიმაციური ფილმები, შეგიძლიათ შეხვიდეთ YouTube-ის ან Vimeo-ს არხზე, ჩაწერეთ პეტრე თომაძე და ნახავთ ჩემ მულტფილმს. მაგრამ ჩვენ იმის კომენტარზე რომ ჩვენ ყავს ძალიან ბევრი მაყურებელი რეალურად. ხო, აი ეს მინდა რომ თქვათ, რომ ყავს. ჩვენ გვაქვს სტუდია, რომელსაც ქვია ანიმაციის გამთარების ფონდი არის, რომელიც მოიცავს სტუდიას. სადაც ვაკეთებთ მულტფილმებს. ჩემს გარდა კიდე ბევრი საინტერესო ახალგაზრდა არის. ვაკეთებთ ანიმაციურ ფილმებს და შემდეგ ამ ანიმაციურ ფილმებს ვაჩვენებთ პატარა ბავშვებს, რომლებიც ცხოვრობენ რეგიონებში და არ აქვთ კინოთეატრები და ვერ უყურებენ მულტფილმებს გარდა სხვა. ხო. და
ვაკეთებთ ესეთ რაღაცას, ჩავდივართ იმ რეგიონებში, დარბაზებში, აქ ეკრანებს კიდებთ რას და ვურთავთ ჩვენ გაკეთებულ მულტფილმებს და ეს ბავშვები მოდიან მერე ავსებენ ამ დარბაზებს და გახარებულები მიდიან სახლში. ესეთი ფესტივალს, ესეთ ყოველწლიურად 20-მდე ეს რეგიონში ჩავდივართ და ეგეთ ღონისძიებებს ვატარებ. ბევრი გასვლები. კი, მაგის გარდა კიდევ ერთი თავი ფესტივალი გვაქვს. Топузи ту гагия та анимациური ფილმების რა თქმა უნდა. ხო, და იქაც რა თქმა უნდა ეს ბავშვები ჩამოდიან, ცხოველები ჩამოდიან. Да, ხო, და ეგეთ ამბებში ორ მულტფილმებსაც ვაკეთებთ რა და ხო. ისე მგონია რომ კარგი იქნება, რომ ტელევიზიებშიც მაკეტკენ ყავდა მეგონი გვანცა. ხო, ზანცას კარგი. ფილმისაც ხო. ფართო მასშტაბი რო იყოს, იმიტომ რომ ბებისთვის მისი პროცესიც. ხო, ხო, ესე გავიზარეთ ბავშვებს უყურებთ, ეს მულტფილმებს უყურებთ. და ეხა კი რა საკუთრელი YouTube-ის არქივის არჩევი შეგვიძლია ბავშვებს კომპიუტერში ვაჩვენოთ, მაგრამ არ ცუდი არ იქნება ტელეარქივის. ტელეარქივის. ჩვენ რადიოში უსმენდი ზღაპრებს. ძალიან დიდი მადლობა, გვინდა კითხრა ზოგადად იმისთვის, რომ ეს პროექტი შეიქმნა და ბევრი კიდევ ბევრი ადამიანი დაფიქრდა ამ პრობლემაზე და დავასრულოთ ჩვენს. შევისვენოთ ხვალამდე. ხვალამდე. ნახვა, ნახვა.